Vanis municipalitetis sopebs, Vanis mosakhleobas upaso samedicino gamoklovebi chaudarda. Adgilobrivi mosakhleobas Kutaisis Dimitri Nazarishvilis klinikis ekimta jgupi moemsakhura. Mosakhleobas samedicino konsultatsia terapeutma, kardiologma, endokrinologma, pediatrma, laboratoriuli da ekoskopiuri gamoklovebi specialistebma gauzies. Aktsias mkharisa da rayonis pirveli pirebi estrebodnen. Vanis gamgeblis ganzkhadebit upaso samedicino gamoklovebi svadesva sopeshi momavashits gagrdzeldeba. Ეს არის ჩვენი კეთილი ნაბიჯი და კიდე არის შეთავაზება ვანის რაიონის ხელმძღვანელობასთან, რომ ანალოგიურ აქციებს ნაზარეშვილის კლინიკა ჩაატარებს არა მარტო ვანში, არამედ იმერეთის მასშტაბით. მსგავსი აქციებით მომსახურებას ვთავაზობთ ჩვენს მოსახლეობას. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ვერაბულ პიცარიძეს, ნაზარეშვილის სახელობის კლინიკის ხელმძღვანელს, რომლის უშუალოდ თავისი ნებაყოფობით ინიციატივა წამოვიდა, რომ გამომდინარე ჩვენი პრობლემებიდან სამედიცინო თვალსაზრისით მოეწყო ესეთი აქცია სოფელ ზვანში, რომელიც არის დიდი სოფელი, მრავალრიცხოვანი არის მოსახლეობის მხრივადაც. ჩამოყვანილი არის ექიმები, სპეციალისტები თითქმის ყველა მიმართულებით და ეხლა როგორც ხედავთ, პაციენტებიც საკმაოდ რაოდენობით არიან და გადიან უფასო კონსულტაციებს რას ყველაზე. ძალიან კმაყოფილი ვარ ზედა, ძალიან კმაყოფილი. ისე თბილად მიგვიღენა მექიმებმა, ისე თბილად მოგვეპყრენ, რომ აღარ იკითხება. მე მადლობელი ვარ და მთელი საზოგადოება, ვინც აქანა ყველა მადლობელი არის. ხალხი არის ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ ყველას არ აქვს საშუალება ჩამოვიდეს ქუთაისში და გაიკეთოს არამარტო ლაბორატორიული კვლევები, არამედ მიმართოს ოჯახის ექიმს, მიმართოს სხვადასხვა სპეციალისტებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის დაფინანსებული პროგრამა, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და აი ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით რეგიონში და გაგვეკეთებია ესა თუ ის კვლევები.